მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობს გამოშვებაში ნახავთ. რუსეთის აგრესიული ქმედებები, მოსკოვის მიერ საერთაშორისო სამართლის პრინციპების დარღვევა. ჟენევაში მოლაპარაკების 52-ვე რაუნდი მიმდინარეობს. ბორდერიზაციით გამოწვეული ადამიანის უფლებათა დარღვევები საქართველოში. Amnesty International-ი ანგარიშს აქვეყნებს. უკვე 1 საათია ჟენევაში საერთაშორისო მოლაპარაკებები დაიწყო. მხარეებს დღეს საკმაოდ რთული დისკუსია ელოდებათ. დღის წესრიგშია ყველა პრინციპული და მნიშვნელოვანი საკითხი. რუსეთმა უნდა დაიწყოს 6-პუნქტიანი შეთანხმების შესრულება, ასეთია საქართველოს და მისი პარტნიორების მოწოდება. განხილვის თემა დღეს 20 ივნისის მოვლენები და რუსეთის გადაწყვეტილებაც იქნება. როგორც შვეიცარიაში მყოფი სერგეი ლავროვის მოადგილე ამბობს, მოსკოვს საქართველოში ანტირუსული განწყობა არ მოსწონს. კეთევან ქარდავა გაგვაცნობს მხარეთა განცხადებებს. გაერო ჟენევის ოფისში ამ წუთებში 52-ვე რაუნდზე მოლაპარაკებების ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი ლაშა დარსალია საუბრობს უმძიმეს ვითარებაზე, ჰუმანიტარულ კრიზისზე, რომელიც შექმნილია ოკუპირებულ ტერიტორიებზე, სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში, როგორ არღვევს რუსეთის ფედერაცია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს, როგორ ირღვევა საქართველოს მოქალაქეების უფლებები ეთნიკური ნიშნით, როგორ მიმდინარეობს მათი დევნა, რა პრობლემები აქვთ ადგილობრივებს, გადაადგილების უფლების შეზღუდვა, განათლების მიღების შეზღუდვა. ლაშა დარსალია ამბობს, რომ ჩამონათვალი ძალიან დიდია, საკითხები ძალიან მძიმეა და რაუნდიდან რაუნდამდე არ არის პროგრესი და არ ჩანს მოსკოვიდან ნება იმის, რომ სიტუაცია უკეთესობისკენ შეიცვალოს. ევროკავშირის მონიტორებს დღემდე არ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ მანდატით დაკისრებული მოვალეობა შეასრულონ. მიმდინარე საკითხებზეც იქნება აზრთა გაცვლა, გამოცვლა, ეს გვითხრას მოლაპარაკების მონაწილეებმა. ჩვენ ვესაუბრეთ გრიგორი კარასინსაც, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ აუცილებელია ემოციები დაცხრეს და როგორც საქართველომ, ასევე რუსეთმა გადააბიჯოს იმ მოვლენებს, რასაც ჰქონდა ადგილი თბილისში და პირობა, რასაც ის ასახელებს, ეს არის კეთილგანწყობა. ამბობს, რომ კეთილგანწყობით უნდა იყვნენ ერთმანეთის მიმართ განწყობილი რუსეთი და საქართველო. თავი თემა გასაგებია, რომ არის 6-პუნქტიანი შეთანხმების შესრულება, თუმცა რა თქმა უნდა საქართველოს-რუსული ურთიერთობების მიმდინარე ფონი და დაძაბული ურთიერთობა საკმაოდ მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვექნება ასთა გასვლა, გამოცვლა ამ საკითხებზე. რა თქმა უნდა, ქართული დელეგაცია ცალსახად დააყენებს თავის პოზიციას, რომ ნებისმიერ მნიშვნელოვანია ვიაროთ დეესკალაციის კუთხით, მნიშვნელოვანია, რომ ისედაც დაძაბული ურთიერთობები ქართულ-რუსულ ურთიერთობებში კიდევ უფრო არ დაიძაბოს, რადგან ეს არც ერთი დელეგაციის ინტერესებში არ შედის. გადასასვლელების დაკეტვის ფაქტმა საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდო ადგილობრივი მოსახლეობა. ეს არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი. ზოგადად მოგეხსენებათ ჟენევის მოლაპარაკებებისას მთავარი მიმართულება არის უსაფრთხოების საკითხები და ადგილზე ჰუმანიტარული საკითხები. ეს ეხება როგორც უსაფრთხოების თემებს, ისე ჰუმანიტარულ თემებს, ეხება ტოლ-დევნილთა და ტოლვილთა დაბრუნების საკითხს, რომელზეც სამწუხაროდ ყოველთვის გვაქვს, რომ რუსეთის დელეგაცია თავს არიდებს ამ საკითხის განხილვას. უნდა შევხედოთ თუ როგორ შეგვიძლია ემოციური ფონის განმუხტვა. გვესმის საქართველოში არც ისე იოლის შიდა პოლიტიკური პროცესები მიდის. წინა საარჩევნო პერიოდი მოდის და მატულობს ნებათა ხელვა, მაგრამ აქ ჟენევაში ემოციები არ გვინდა. სურს მშვიდად განვეხილოთ ადგილზე შექმნილი ვითარება, მომხდარი ინციდენტები. ვიფიქროთ როგორ ვიმუშაოთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიცაა ძალის გამოუყენებლობა. დღის წესრიგი საკმაოდ დატვირთულია და თავად ფაქტი, რომ ყველანი შევიკრიბეთ, საფუძველია, რომ კონსტრუქციული საუბარი გამოგვივა. 52-ვე რაუნდი სავარაუდოდ დღის ბოლომდე გაგრძელდება, თუმცა ჩვენ ველოდებით შესვენებას დაახლოებით საათნახევარში და გავიგებთ თუ როგორ მიმდინარეობს 52-ვე რაუნდი. ეს კეთევან ქარდავა იყო. რუსი ტურისტებისათვის რაიმე საფრთხის შესახებ ეჭვების სრულიად უსაფუძვლოა ქართული მხარისთვის. მართლგუნდში აცხადებენ, რომ მოსკოვის რიტორიკის მიუხედავად თბილისი სამშვიდობო პოლიტიკის ერთგულია. ჟენევის მორიგი რაუნდის მოლოდინებზე განცხადებები კეთდება ოპოზიციაშიც. მმართველი გუნდის ოპონენტების აზრით, ხელისუფლება კრემლთან კომუნიკაციის ამ მექანიზმს არასათანადოდ იყენებს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პოზიცია არის ძალიან ნათელი, ჩვენ გვაქვს მკაფიო პოზიცია რუსეთის პოლიტიკური წრეების განწყობის მიმართ, მათი პოლიტიკური კლასის მიმართ, რომელიც არ აღიარებს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ამ საკითხზე ჩვენი პოზიცია არის მყარი და ის არ შეცვლილა და ის არის საერთიანი, როგორც გუშინ წინ, ისე გუშინ დღეს და ხვალაც ასე იქნება.
მანამ სანამ რუსეთი თავის პოზიციას არ შეიცვლის, რაც შეეხება ხალხთა შორის ურთიერთობებს, ამის წინააღმდეგი ჩვენ არასდროს არ ყოფილა. ჩვენ უნდა გავყოთ ორი საკითხი ერთმანეთისაგან. ერთი ის, რომ რუსეთი როგორც სახელმწიფო რას აკეთებს ჩვენ სახელმწიფოსთან მიმართებით, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები, ეს არის ათასობით, 10,000-ობით დევნილი ადამიანი საკუთარ სამშობლოში, ეს არის დახოცილი და ნაწამები ადამიანები. სამწუხაროდ ეს ყველაფერი არის რუსეთის სახელმწიფოს და რუსი პოლიტიკოსების სინდისზე და ზურგზე. რაც შეეხება კონკრეტულ ადამიანებს, ტურისტებს, არასდროს რუს ტურისტებს საქართველოში საფრთხე არ შექმნიათ. ამ რიტორიკის და ტონის და პრობლემის და საფრთხის ერთადერთი წამალი არის ის, რომ ტრამპი რო ხდება პუტინს, ამ დონეზე იდგეს საქართველოს საკითხი, რომელიც არ დგას. რატო არ დგას? იმიტომ რომ საქართველოს მთავრობა არაფერს არ აკეთებს, რომ ამ დონეზე იდგეს. წესით საქართველოს უკეთ უნდა შეძლოს საკუთარი სტრატეგიული ინტერესების დაცვა, თუმცა სამწუხაროდ ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ პირადი შიკრიკი გააგზავნოს პუტინთან და შექმნა ორმხრივი ფორმატი კარასინი-აბაშიძის ფორმატის სახით, რომელსაც კარასინი პირდაპირ იყენებს იმისთვის, რომ აშანტაჟოს საქართველოს. ანგარიში, რომელიც ააშკარავებს რუსეთის მავთულ ხარჯების გამანადგურებელ შედეგს. თბილისსა და მოსკოვში დღეს ერთდროულად ისაუბრეს ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარედ მცხოვრები ადამიანების უფლებების დარღვევებზე, მათთვის გადაადგილების შეზღუდვაზე, უკანონო დაკავებებსა და არაადამიანურ მოპყრობაზე, ასევე საარსებო წყაროების დაკარგვაზე, უფრო კონკრეტულად კი სახნავ სათესი მიწების წაღებაზე. ანგარიში Amnesty International-მა გამოაქვეყნა, რა წერია 60 გვერდიან დოკუმენტში. სოფო ხანაშვილისაგან მოვისმენთ, სოფო, რაზე აკეთებს აქცენტს საერთაშორისო უფლება დაცვითი ორგანიზაცია. რუსეთის მცდელობებმა, რომ ადმინისტრაციული ხაზი გადააქციოს საერთაშორისო საზღვრად, მავთულ ხლართების, ღობეების, თხრილებისა და სხვა ფიზიკური ბარიერების აღმართვით, ადგილობრივი თემები ორად გახლიჩა და სოფლების მოსახლეობა მოწყვიტა მათ სასოფლო-სამეურნეო მიწებს, წყლის რესურსებს, ეკლესიებსა და საგვარეულო სასაფლაოებს. ეს არის ნაწყვეტი იმ ანგარიშიდან, რომელიც Amnesty International-მა მოამზადა. დოკუმენტის პრეზენტაცია პარალელურ რეჟიმში გაიმართა თბილისში და მოსკოვში. უნდა ითქვას, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც Amnesty International-მა მსგავს თემაზე იმუშავა და დოკუმენტი გამოაქვეყნა. ეს ანგარიში რამდენიმე ათეული გვერდისგან შედგება და ის მოიცავს 2009 წლიდან დღემდე გამყოფი ხაზების გასწვრივ მცხოვრები მოსახლეობის ადამიანის უფლებების აღწერას. მასში თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ კონკრეტული ადამიანების კონკრეტული ისტორიები, ისინი ყვებიან თუ როგორ ირღვევა მათი ფუნდამენტური ადამიანის უფლებები, როგორც ანგარიშის ავტორები ამბობენ, სხვა უფლებებთან ერთად ძირითად პრობლემას წარმოადგენს ადამიანებისთვის გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა. დოკუმენტში გარდა იმისა, რომ აღწერილია პრობლემები, ასევე მოცემულია რეკომენდაციები და ამ რეკომენდაციების ადრესატები არიან როგორც რუსეთის ფედერაცია პირველ რიგში, ასევე საქართველოს ხელისუფლება და საერთაშორისო თანამეგობრობა. ჩვენ წარმოვადგენთ გაეროს ადამიანის უფლებების საბჭოს ანგარიშს. მთავარი რაც დადგინდა ისაა, რომ ათასობით ადამიანია დაზარალებული ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლზე დაწესებული შეზღუდვებით. ოჯახის წევრებს არ შეუძლიათ ერთმანეთის მონახულება, წინაპართა საფლავებთან მისვლა, თხოვ რუსეთს და დე-ფაქტო ხელისუფლებებს ეფექტიანად გამოიძიონ დაკავებების ფაქტები და სხვა დარღვევები, რაც პრობლემურია ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლზე. ამ თულ ვითარებაში არ შეგვიძლია დავივიწყოთ ის, რომ ამ ათასობით ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში შეზღუდული აქვს ძირითადი უფლებები, როგორიცაა განათლებისა და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა, ოჯახური და რელიგიური ცხოვრების უფლება. ჩვენ რუსეთსა და საქართველოს შორის არსებულ პოლიტიკურ სიტუაციაზე პოზიციას არ გამოვხატავთ, არამედ კონცენტრირებული ვართ ადამიანის უფლებების სტანდარტებზე და ვიმედოვნებთ, რომ ამ ანგარიშით შევძლებთ უკეთესი დიალოგის ხელშეწყობას მხარეებს შორის და ასევე პრაქტიკული გადაწყვეტილების მოძებნას, თავისუფლად გადაადგილების უფლების დასაცავად. ამ ვითარებაში, როდესაც ამ ტერიტორიებზე არ აქვს წტომა არც, რა თქმა უნდა, ქართულ მხარეს და არც საერთაშორისო თანამეგობრობას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაგრძელდეს ზეწოლა რუსეთის ფედერაციაზე, როგორც ეფექტური კონტროლის განმახორციელებელ სახელმწიფოზე ამ ტერიტორიებზე და ამიტომ ესეთი საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები არის გარკვეულწილად ალბათ ერთ-ერთი ბერკეტი, რომ კიდევ ერთხელ მოხდეს გამეორება იმაზე, რომ ის რაც ხდება ამ ტერიტორიებზე, ეს არის პირველ რიგში პასუხისმგებლობა რუსეთის ფედერაციის და ასევე დე-ფაქტო ხელისუფლებებსაც, საერთაშორისო
ადამიანის უფლებების სტანდარტებით აქვს ვალდებულება და მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან არაღიარებული ხელისუფლებები, ყველა იმ სუბიექტს, რომელიც გარკვეულ კონტროლს ახორციელებს კონკრეტულ ტერიტორიაზე, აქვს ვალდებულება, რომ დაიცვას ადამიანის უფლებები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ იქნეს ხელოვნური ბარიერები გავლილი, არ შეეზღუდოს ხალხს გადაადგილების ურთიერთობა, არ შეეზღუდოს ოჯახური ურთიერთობების ქონა, არ შეეზღუდოს ძალაუფლებზე წვდომა, განათლების ხელმისაწვდომობა იყოს უზრუნველყოფილი მშობლიურ ენაზე და მთელი რიგი ის რეკომენდაციები, რომელსაც ეს მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაცია უკეთებს, აწვდის როგორც საქართველოს, ასევე დე-ფაქტო ხელისუფლებას და რუსეთის ფედერაციას უნდა იქნეს განხორციელებული იმისაც, რომ ადამიანის უფლებები არ იქნეს დარღვეული კონფლიქტის ზონაში ან მის მიმდებარე მცხოვრები მოქალაქეებისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ეს პრობლემა საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღების ცენტრში დარჩეს და მომავალში იყოს. რაც შეეხება რეკომენდაციებს, ეს რეკომენდაციები არის, რა თქმა უნდა, თავისთავად სწორი, თუმცა ჩვენ გვესმის, რომ რუსეთის მთავრობა ან დე-ფაქტო ხელისუფლება მათ არ მისდევს, მათ არ გაიზიარებს პრაქტიკულად ეს სამწუხარო რეალობაა. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, პრაქტიკულად ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაციები საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო უწყებები, ჩვენი უწყება, სხვა უწყებები მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამენ ამ მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანია არასახელმწიფო სექტორის, განსაკუთრებით კი ისეთი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების, როგორც არის Amnesty International, მათი თანამშრომლობა, მათი ძალისხმევა ამ მიმართულებით და აქტიურობა, მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდულია ადგილზე ეფექტური წვდომა, იცით, ამის მიუხედავად ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ასეთი ხასიათის დოკუმენტების გამოქვეყნება. ანგარიშის პრეზენტაცია ცოტა ხნის წინ დასრულდა, ღონისძიებას ესწრებოდნენ როგორც სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები, ასევე საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების წევრები. Amnesty International გეგმავს, რომ ანგარიში, რომელიც ასახავს ადამიანების უფლებრივ მდგომარეობას, გამყოფი ხაზების გასწვრივ წარუდგინოს საერთაშორისო თანამეგობრობას და როგორც უკვე მაყურებელმა მოისმინა, ასეთი ტიპის ანგარიშები, რომლებსაც საერთაშორისო ორგანიზაციები აქვეყნებენ, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი, რომ გავლენა მოახდინონ ერთის მხრივ საერთაშორისო თანამეგობრობაზე, მეორეს მხრივ კი რუსეთზე. მადლობა სოფო ხანაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ გამოთქმული პროტესტის გამო ქართველი მორაგბეები რუსეთის კლუბიდან გამოუშვეს. საბაილურიძემ და რევაზ ბროძელმა სლავა ყუბანის მატჩის დროს დადებული ლელო ცალ-თვალზე ხელის აფარებით აღნიშნეს და ამით სოლიდარობა გამოხატეს. სლავას ხელმძღვანელობამ კი თამაშის დასრულებისთანავე ორივე ქართველ მორაგბეს კონტრაქტი გაუწყვეტა. საბაილურიძე და რევაზ бродзელი საქართველოში ხვალბრუნდებიან. Крайний Кубани, это Никита Скачко был, по-моему, вот такая вот результативная ошибка получилась. სამწუხარო იქნება თუ რაგბის კავშირს აქამდე რეაგირება არ აქვს მოხდენილი. მე პირადად როგორც სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და ასევე ყოფილი მორაგბე წლების მანძილზე ვიყავი ამ ნაკრების ერთ-ერთი წევრი. მე ჩემი მხრიდან მოვახდენ რეაგირებას, მივმართავ მსოფლიო ფედერაციას, რათა არ მოხდეს ჩვენი ბიჭების და იმ მორაგბეების დისკრედიტაცია, რომლებმაც გამოხატეს თავის გულტკენა ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში. შინაგან საქმეთა სამინისტრო ცივნისის ღამის გამოყენებული ძალის შესახებ განმარტებას აკეთებს. უწყებაში აცხადებენ, რომ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებდნენ მხოლოდ სამინისტროს დანაყოფები. ინფორმაცია კი თითქოს ოპერაციაში სხვა უწყებები ან იუსტიციის სამინისტროს ეგრეთ წოდებული სპეცრაზმი მონაწილეობდა სიცრუეა. გაცნობებთ, რომ საქართველოს მთავრობის განკარგულებით იუსტიციის სამინისტროს სასჯელ ახსულების სპეციალური დანიშნულების ძალების სამმართველო 2019 წლის 14 თებერვლიდან გაუქმებულია. შესაბამისად, ამ ქვედანაყოფის საპოლიციო ღონისძიებაში მონაწილეობის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს, ვკითხულობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში.
სახალხო დამცველი კვლავ 20 ივნისის ღამე სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების გადაცდომებზე საუბრობს. ნინო ლომჯარია შეფასებით პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე პოლიტიკოსებმა უნდა ისაუბრონ, თუმცა სამართლიანი გამოძიების პირობებში ყველა იმ პოლიტიკური თუ სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლის პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს, ვინც იმ ღამეს მდგომარეობის დასტაბილურება ვერ შეძლო. ჩვენ ვაპირებთ, რომ გარკვეული პერიოდულობით ალბათ ჩვენი, ასე ვთქვათ, შეხედულებები, როგორ მიმდინარეობს გამოძიება, შევაჯამოთ. ალბათ მომავალ კვირაში ჩვენ უკვე გვექნება პირველადი წარმოდგენები და შეხედულებები, რამდენად ეფექტურად მიმდინარეობს გამოძიება. გვაინტერესებს არა მარტო ინდივიდუალური პოლიციელების თუ სპეცრაზმელის მხრიდან ჩადენილი გადაცდომები, არამედ გვაინტერესებს, რამდენად არსებობს იქ სისტემური პრობლემები, როგორ უნდა იმართოს აქციები და როგორ უნდა მოხდეს აქციის, თქვა, დაშლა. რა ხდება დავით გარეჯთან? გავრცელებული ინფორმაცია, რომ აზერბაიჯანულმა მხარემ ჩიჩხიტურის მიმართულებით ბილიკის გაყვანა დაიწყო, რეალობას არ შეესაბამება, ამას საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ. უძღების ცნობით დავით გარეჯთან მიმდინარეობს უკვე არსებული ბილიკის სარემონტო სამუშაო აზერბაიჯანის მიერ კონტროლირებად ქედს მიღმამდებარე ტერიტორიაზე, რაც როგორც ამტკიცებენ, არ ახდენს გავლენას არსებულ სტატუს-კვოზე. საგარეო საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს მოუწოდებს თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისაგან. უკვე არსებული ბილიკების სარემონტო სამუშაოებია, არ შეესაბამება სინამდვილეს ის, რომ იქ გზის გაყვანა დაიწყეს, ან ბილიკების გაყვანა დაიწყეს, საერთოდ დიდი თხოვნა იქნება გადაუმოწმებელი და დაუდასტურებელი ინფორმაციას, გავრცელებელი იგეგმება ექსპერტების გასვლა ადგილზე, აზომვითი სამუშაოები, ტექნიკური სამუშაოები და ასე შემდეგ. ყველა არსებული სადემარკაციო და სადელიმიტაციო საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად ყველა საკითხი, როგორც შინაარსობრივი, ისევე ტექნიკური ხასიათის იქნება თუ საორგანიზაციო ხასიათის გადაწყდება სწორედ ამ ერთობლივი კომისიის მუშაობის ფარგლებში. ლილოს ნაგავს აყრელზე არსებულ უმძიმეს ვითარებაზე ისაუბრა თბილისის მერმა კახაკალაძის თქმით, ნარჩენებისაგან ბუნებრივი აირის მიღებაზე შესაბამისი დოკუმენტაცია მზად 2019 წლის სექტემბერში იქნება. ტენდერი კი თბილსერვისმა უკვე გამოაცხადა. მერის შეფასებით საყოფაცხოვრებო პოლიგონის გამართულად ფუნქციონირება დედაქალაქის ეკოლოგიური გარემოს გაჯანსაღებას ხელს შეუწყობს. განცხადება თბილისის მთავრობის ხდომაზე გაკეთდა. ლილოს ნაგავს აყრელს, რომელიც არის უმძიმეს მდგომარეობაში და ჩვენ თუ არ გადავდგით კონკრეტული ნაბიჯები, ძალიან მძიმე შედეგს მივიღებთ. ტენდერი მიზნად ისახავს ქალაქს თბილისის საყოფაცხოვრებო ნარჩენების პოლიგონის დასრულებულ უჯრედში ბიოგაზის მოპოვებასა და ღირებულ პროდუქტად გარდაქმნის კონცეპტუალური პროექტის მომზადებას. ესე იგი, არსებული ნაგავსაყრელი ფაქტიურად შევსებულია და იქ არის ძალიან დიდი მასა ამ ნარჩენების. შესაბამისად, არის იმის შესაძლებლობა, რომ ამ ნარჩენებიდან ჩვენ მივიღოთ პროდუქტი, ამ შემთხვევაში ბუნებრივ აირზე არის საუბარი, გაზი შეგვიძლია მივიღოთ. თბილისის განვითარების ფონდმა დარეჯან მეფის სასახლის სამონასტრო კომპლექსის რეაბილიტაცია დაიწყო. სასახლის ეზოს ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება. რეაბილიტაცია ჩაუტარდება ტერასას, ერეკლეს აბანოს და ეზოს გალავას. სამუშაოებს დედაქალაქის მერი ადგილზე გაეცნო. პროექტის განხორციელებისათვის განსაზღვრულია 2 მილიონი ლარი და 16 თვე. თბილისის ევროკავშირის დახმარების ინსტრუმენტის ტაექსის წარმომადგენლები სტუმრობენ. მორიგი შეხვედრა პარლამენტში გაიმართა. სტუმრებს ევროპასთან ინტეგრაციის და იურიდიულ საკითხთა კომიტეტების თავმჯდომარეები შეხვდნენ. განხილვის მთავარი თემა უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებული საკითხები და არსებული საფრთხეების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები იყო. სპეციალისტებს ამ მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებები გააცნეს.
მუდმივად გვაქვს კონსულტაციები ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან, ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ მიდის ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის შესრულება, რა ნაბიჯები უნდა იქნეს გადადგმული იმისთვის, რომ აი ამ თავისუფლებას, ამ თავისუფალი მიმოსვლის რეჟიმს საფრთხე არ შეექმნას. დღევანდელი შეხვედრაც სწორედ ამ საკითხების განხილვას ეთმობოდა ექსპერტებთან, ჩვენ შევაჯამეთ და განვიხილეთ ის ცვლილებებიც, რომელიც პარლამენტმა რამდენიმე ხნის წინ მიიღო იმისთვის, რომ ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით რაიმე პრობლემა არ დამდგარიყო. განვიხილეთ ის კანონმდებლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია უვიზო მიმოსვლის რეჟიმის შენარჩუნება და ჩვენი მოქალაქეებისთვის ამ მონაპოვარის სრულად შენარჩუნება, იმისთვის რომ კითხვის ნიშნები არ გაჩნდეს ამასთან მიმართებაში და რაიმე საკითხი არ იყოს კითხვა პასუხგაუცემელი ქართული მხარის მხრიდან, თუ კი ევროკავშირის წარმომადგენლებს ექნებათ რაიმე შეკითხვები, ჩვენ მუდმივ კონსულტაციის რეჟიმში ვართ. იურიდიული განათლება პროფესიული წარმატებისთვის სამსახელწოდებით სამართლის სტუდენტებისათვის კონფერენცია გაიმართა ღონისძიებაზე სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებმა სამართლის სფეროში არსებული გამოწვევები და პრობლემები განიხილეს, ასევე იმ საჭირო უნარჩვევებსა და თემებზე ისაუბრეს, რაც მომავალი იურისტების კარიერული წინსვლისთვის და დასაქმებისთვის აუცილებელია. შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ჩატარდა. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ პრაქტიკული კომპონენტი, ანუ პრაქტიკული სწავლების კომპონენტი იურიდიულ განათლებაში. Როგორ უნდა დაუთმოთ კიდევ უფრო მეტი ყურადღება ადამიანის უფლებების სწავლებებს და როგორ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ იურიდიული განათლება შეესაბამებოდეს ბაზრის მოთხოვნებს. უამრავი რეფორმა არის განსახორციელებელი მაგალითად სუმცირე სამეცნიერო კვლევით დარგში. და მისასალმებელია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც ჩვენი მთავარი პარტნიორი ქვეყანა, აგრძელებს ინვესტირებას ამ სფეროში, გამოქვეყნებებში, წიგნების წერაში, კვლევაში და სტუდენტების წვრთნაში. ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ ცოტა კიდევ უფრო დავუახლოვდეთ ევროპულ და ამერიკულ სტანდარტებს ამ სფეროში. საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ავტოპარკს კიდევ 15 სპეცმანქანა შეემატა, როგორც ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, სპეცტრანსპორტით რთულ რელიეფზე გადაადგილება და ყველა სიმძიმის პაციენტისათვის სრულფასოვანი პირველადი გადაუდებელი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა ოპერატიულად იქნება შესაძლებელი. ავტომობილები არის აქტიური თანამედროვე სამედიცინო პირველადი დახმარების აბსოლუტურად ყველანაირი სისტემით. მთავარი მომენტი რაც გვინდა რომ ჩვენ ამით მივედით რომ უკვე ფაქტიურად ჩვენ ავტოპარკში აღარ გვყავს არც ერთი უკვე ძველი და ვადაგასული და ამ შემთხვევაში არასათანადო დახმარებისთვის გამოწვეული ავტომობილები. პარალელურად ამასა მიდის კადრების გადამზადებაც უწყვეტი სამედიცინო განათლების ეგიდით. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ წუთებში აქცია მსვლელობას აწყობს, პარტიის მხარდამჭერები და აქტივისტები რესპუბლიკის მოედანზე შეიკრიბნენ. ნაწილი ავტომსვლელობით საპოლიციო უწყების შენობისკენ, ნაწილი კი ბიძინა ევანიშვილის სახლისკენ დაიძრა. მომიტინგეები გიორგი გახარიას გადადგომას ითხოვენ. ჩვენი მოთხოვნა არის რომ გახარია, რომელმაც ახალგაზრდების მშვიდობიანი დემონსტრანტების სისხლი დაღვარა და დაასახიჩრა. უნდა გადადგეს და გარდა გადადგომისა, უნდა მოხდეს გამოძიება იმ ძალადობრივი ქმედებებისა, რაც განახორციელეს გახარიას ბრძანებით იმ პოლიციელებმა, ვინც დაასახიჩრეს ახალგაზრდები. ჩვენ ვივართ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, მივართ ივანიშვილის რეზიდენციასთან და კიდევ ერთხელ გავაგონებთ ჩვენ ხმას უნდა ესმოდეს მთლიანად საქართველოსმა, რომ გახარია არ უნდა იყოს ამ თანამდებობაზე და დაუყოვნებლივ წავიდეს. განათლების სამინისტრომ მე-7 კლასის სასკოლო სახელმძღვანელოების გრიფირების პროცესი დაასრულა. როგორც მინისტრის მოადგილე აცხადებს, მიმდინარე რეფორმის ფარგლებში ახალ ეროვნულ სასწავლო გეგმაში განსაკუთრებული აქცენტი კეთდება კრიტიკულ აზროვნებაზე, კვლევითი, შემოქმედებითი და თანამშრომლობითი უნარების განვითარებაზე, ასევე საგანშორისი კავშირების გაძლიერებაზე. ამ კრიტერიუმების მიხედვით კონკურსი გამოცხადებული იყო როგორც მე-7 კლასის, ასევე დაწყებითი საფეხურის იმ რამდენიმე საგნისათვის, რომელთათვისაც სახელმძღვანელოები შარშან ვერ შეირჩა. საინიციატივო ჯგუფებთან, გამომცემლებებთან და ექსპერტებთან კონსულტაციების შედეგად შინაარსობრივი კრიტერიუმები უფრო მოქნილი, კაფიო
და ეროვნულ სასწავლო გეგმაზე ორიენტირებული გახდა. შემცირდა ბიუროკრატიული დატვირთვა შემფასებლებისათვის, შესაბამისად შეფასების პროცესი უფრო მეტად ხარისხზე ორიენტირებული გახდა. უახლოს დღეებში სკოლები წარმოადგენენ უკვე თავიანთ არჩევანს და აფიქსირებენ სახელმძღვანელოს მიმართულებით და სამინისტრო ცხადია სკოლების მიერ გაკეთებული არჩევანის მიხედვით დაიწყებს სახელმძღვანელოების ბეჭდვას, რომ შემდეგი სასწავლო წლისათვის სახელმძღვანელოები მოსწავლეებს ცხადია დახვდეთ ადგილზე. ახლა კი უსხოთის ახალი ამბები რუსეთში ღრმაწყლოვან კვლევით აპარატზე გაჩენილ ხანძართან დაკავშირებით ვლადიმერ პუტინმა თავდაცვის მინისტრს დეტალური ანგარიშის წარდგენა მოთხოვა. პრეზიდენტმა სერგეი შოიგუ ქალაქ სევერომორსკში გააგზავნა. ხანძარი წყალქვეშა ხომალდს გუშინ გაუჩნდა. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით 14 ადამიანი წვის შედეგად გამოყოფილი მომწავლელი აირით გაიგუდა. არიან დაშავებულებიც. ლიბიაში საჰაერო იერის მიგრანტთა ბანაკში მსხვერპლი მოყვა, დაღუპულია 40-მდე ადამიანი, დაშავებულთა რაოდენობა კიდევ 80-ს აღწევს. მათი უმრავლესობა აფრიკელი მიგრანტია. ლიბიის დედაქალაქ ტრიპოლისთან სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის საბრძოლო მოქმედებები აპრილში განახლდა. ამბოხებულთა არმიის გენერალმა ხალიფა ჰაფთარმა თავის ჯარს დედაქალაქ ტრიპოლის შტურმით აღების ბრძანება 5 აპრილს მისცა. ტუნისის სპეცოპერაციის დროს თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი აიფეთქა. სამართალდამცველებმა ტერორისტი ალყაში მოაქციეს. ქალის სამოში გამოწყობილ რადიკალს ხელზე შაჰიდის ქამარი ჰქონდა დამაგრებული, რომელიც მოქმედებაში მოიყვანა. როგორც მოგვიანებით გახდა ცნობილი, აიმე სმირი რამდენიმე ტერაქტთან იყო კავშირში ეჭმიტანილი. სამართალდამცველები მას დიდი ხნის განმავლობაში ეძებდნენ. კალიფორნიაში სროლის ხმა ისმოდა ქალაქ სან-ბრუნოში სავაჭრო ცენტრთან მომხდარი სროლის შედეგად 4 ადამიანი დაიჭრა. პოლიციამ შენობაში მყოფთა ევაკუაცია განახორციელა. დაჭრილები ახლომდებარე კლინიკაში გადაიყვანეს. თავდასხმის მოტივი ამ დრომდე უცნობია. პოლიცია თავდამსხმელს ეძებს. კანადამ უკრაინა იმ ქვეყნების სიაში შეიყვანა, რომელთათვისაც იარაღის მიყიდვა დასაშვებია. ამის შესახებ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრიუდომ უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკისთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისივე თქმით, კანადა უკრაინას არასოდეს მიატოვებს და რუსულ აგრესიასთან ბრძოლაში დაეხმარება. 2015 წლიდან უკრაინაში 200 კანადელი სამხედრო ინსტრუქტორი იმყოფება, რომლებიც უკრაინელ სამხედრო მოსამსახურეებს ეხმარებიან. მარტში მათ მისია 2022 წლამდე გაუგრძელდებათ. მზის დაბნელება სამხრეთ ამერიკაში მილიონობით ადამიანი ადევნებდა თვალს. დაბნელების სრული ფაზის ხილვა ყველაზე უკეთ ურუგვაიში, პარაგვაიში, ბოლივიაში, ბრაზილიაში, პერუში, ეკვადორში, კოლუმბიასა და ვენესუელაში იყო შესაძლებელი. ადგილობრივი მოსახლეობა ღია ცის ქვეშ იყო გამოსული. ისინი სპეციალური სათვალებით და ლინზებით იყვნენ აღჭურვილნი. ჩილეში ცნობის მოყვარეთა ჯგუფს პრეზიდენტი სებასტიან პინიერაც შეუერთდა. დღის ყველა ამბავი სლაჩ შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯეზე ქრონიკა. ამით 5 საათამდე გემშვიდობებათ. დროებით.